Dilis Radio Show, Nikuše Katsiastan ertat. Ილამ შილავის უსმენთ რადიო Georgian Times, დილის რადიო შოუ გრძელდება და მივხვდი რომ ყველაზე და ყველაფერზე უნდა დავამატო კიდევ ერთი ფრაზა და განსაკუთრებულ ადამიანებზე, იმიტომ რომ სწორედ ასეთი ყავს სტუმრად და ესეთი პატარა შესავალი რომ გავაკეთო და დრო ბევრიც რომ არ წავიღო, დღეს როცა ვიხსენებდი თუ როგორ დამამახსოვრდა ეს სახელი და გვარი რაღაც პერიოდი, იმიტომ რომ ძალიან პატარა ვიყავი და ალბათ თამაშობდი ხოლმე რაღაცეებით, სულ მესმოდა მზეოთი ბათვისა, მაგრამ ნაკლებად მახსოვდა ვიზუალურად ის ადამიანი, რომელიც ამ სიმღერას, რომელიც ყველას ახსოვს ანუ ვიზუალი არ დამიმახსოვრებია და მე გავიდა ძალიან ბევრი წელი, გავიცანი ლიკა დოლიძე და აღმოაჩინე რომ ეს ის ლიკა დოლიძეა, რომელსაც თვალი მქონდა მოკრული და უბრალოდ იმიტომ რომ ბავშვი ვიყავი და თამაშობდი, აღარ გამიმახვილებია ყურადღება. ახალგაზრდა ნიჭიერი შემსრულებელი, ძალიან კარგი ადამიანი, მომღერალი ლიკა დოლიძეა ჩემი დღევანდელი დღის განსაკუთრებული სტუმარი და ლიკა, დილამშვიდობისა მაყურებელთან ერთად მოგესალმები შენც. დილამშვიდობისა მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს, რადიომსმენელს. წარმატებულ დღეს უსურვებ და ბედნიერ და ჯამრთელობას უსურვებ. რაც ყველას გჭირდება, კი ბატონო. მე მინდა აღნიშნო ის, რომ პირველად ვარ აქ სტუდიაში სტუმრად, თუმცა ჩვენ არაერთხელ მე ყოფილვარ შენი სტუმარი, მაგრამ აქ ამ სტუდიაში კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ვარ პირველად და ფეხბედნიერი ყოფილიყოს. მეც მინდა რომ ფეხბედნიერი იყოს ჩვენთვისაც, ჩვენი რა თქმა უნდა გუნდის სახელით მადლობა. პირიქით მადლობა და მადლობა, რომ არ გავიწყდები ნიკა არასდროს. არასდროს არ დამავიწყდები, იმიტომ რომ რაღაცა სულ ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, იქნებია მეყოლება ისეთი სტუმრებიც, ვისთანაც ესე დავშოთ ვერ მომისწრია და მეც ერთი ვარ ხო, ანუ ყველასთან ესე აქტიურ კომუნიკაციას, მაგრამ ამ შემთხვევაში გამიმართლა, დავმეგობრდით, ბევრი რამ ვიცი შენ შესახებ. კი, ნამდვილად აღნიშნე, რომ ძალიან კარგი მეგობარი ხარ. და მადლობა, იგივე შემიძლია გავიღო და თანაც თავარია, რაღაცა ისეთი ძალიან სიყვარული ცავს ოჯახი გაქვთ, იმიტომ რომ თითქმის ყველა წევრს ვიცნობ და ჩემთვის რაღაცები განსაზღვრავს რაღაცებს და ამიტომ პირველ რიგში ესე თუ კი ვინმე მახსენდება ხოლმე, რა თქმა უნდა, არ დამავიწყე ხო, ჯერ შენიანს უნდა ცეპატო ისე როგორც ერთ საკუთარი თავი უნდა გიყვარდეს და ნიკა სულ თავიდან მინდა დავიწყოთ ყველაფერი, იმიტომ რომ მე რაღაც ასე ვთქვათ შემოსწრებული, ანუ მე მეგობარი ვარ და რაღაცები ბავშვობაში რაც ბავშვობის შესახებ რაც არ ვიცი, ეს სულ თავიდან ვიწყებ ხოლმე იმისთვის, რომ ჩვენმა მაყურებელმა და მსმენელმა მეტი იცოდეს იმ არტისტებზე, ვის სიმღერებსაც უსმენს, ვისგანაც სიახლეებს ელოდება, მე რა რომ კორონა როდესღაც ამოწყდება, წავა დაგვეხსნება და ისევ დავუბრუნდებით რეჟიმს და მოდი აი მზეოთი ბათვის ამ დე პერიოდზე მომიყევი, რომელიც შეიძლება, ნუ არ ვიცი, ხა იმ დროს ვიღაცას თუ ახსოვს ახალგაზრდა თაობას, თინეიჯერებს, მოზარდებს, ალბათ ექნებათ კითხები, რაღაცა რა ხდებოდა მაშინ და აი თავად მომიყევი. ხო, სულ თავიდან ძალიან ღრმა ბავშვობიდან. ხო, აი როგორი ბავშვი იყავი, დაიწყოთ აქედან, ხასიათიც მაინტერესებს, მიდგომები. ხო, ჩემი მიდან იქიდან გამომდინარე, რომ გურული ვარ, ალბათ თავიდანვე ფიცხი ხასიათი მქონდა ბავშვობიდან. თუმცა არა, ეს ხუმრობით, რა თქმა უნდა. ალბათ შეულებრივი წყნარი ბავშვი ვიყავი. სიმღერაც, რა თქმა უნდა, ღრმა ბავშვობის ასა როგორც ხდება, ეხა არ მინდა ეს გამომივიდეს, ხო, ყველა ამბობს ღრმა ბავშვობიდან. ნუ მართლა ესე გამომივიდა ჩემ შე, ხო, ქართველები მღერით. არა, ჩემი და სულ ამბობს, ეხა სალომეს კარგად ისწრო 18 წლის ხო რო დაიწყო სიმღერა. ანუ ამ შემთხვევაში სხვა არის. კი ბატონო. მე დავიწყე იყო ესეთი ანსამბლი ლახტი. კი ბატონო. რობერტ ვარძემაშვილის ხელმძღვანელობით აქედან დავიწყე, ნუ აქედან დაიწყო უფრო აი ჩემი შეხება სცენასთან და ეს პირველი ნაბიჯები. თუმცა მანამდეც რა თქმა უნდა მღეროდი, იმიტომ რომ მე მუსიკალურ ოჯახში დავიბადე გამისარდე. мама მუსიკოსი იყო პროფესიით, მე ვიოლინე, დედასაც შეხება აქვს მუსიკასთან და ასე რომ არისო ეს ჩემთვის ახალი და უცხო. ლიკა, აი რომ ამბობთ რომ ვიდრე მივალთ ამ პირველ ნაბიჯებამდე და რა თქმა უნდა ლახტის მეორე პერიოდსაც აუცილებლად გითხავ, აი რაღაცა ფავორიტი, რაღაცა მასწავლებელი ლებლები, ფავორიტის საგნები, რა გიყვარდა, რა მოგწონდა, რა არ მოგწონდა, მე რაღაცა იმ დროს სულ ვარ ხოლმე, რაღაცა ყოველას თავისი მიდგომა ქონდა, რაღაცა ხო ხდება ეს თაყვანის უცხოებთან, მე რაღაცა ასაკიდება, როცა რაღაცა იწყებს გაფრანჭოს გოგოები და ასე შემდეგ. ანუ აი ოჯახის წევრებთან კომუნიკაცია, რაღაცა მათი განსაკუთრებული ზრუნვა, თუნდაც ის ვინც პირველად აღმოაჩინა, რომ ლიკას რაღაცა უფრო მეტი შეუძლია ვიდრე ღირინი. პირველად აღმოაჩინა მამამ და სხვათა შორის ლახტამდე, უბრალოდ ლახტს იმიტომ გაუსვი ხაზი, რომ უკვე აქედან უფრო მეტად დაიწყო ჩემი კომპლექტი აქტივობა. კი. და ლახტამდე мама და დედა იყო ესეთი ანსამბლი, მაშინ ანსამბლები იყო, ხო, და გემახსოვრება. არგო თუ არ ვცდები, ხო, არ არგო, კი, ნუ ზუსტად რო არ შემიშალოს და мама და დედაც იყვნენ ამ ანსამბლის წევრები, ნუ ამ ანსამბლში მღეროდნენ და
მეც რა თქმა უნდა მაშინ ვიყავი ალბათ 3 თუ 4 წლის, როდესაც აი ეს გასტროლები, ასე რომ ვთქვათ, ასე წადი წამოდი და აი აქედან ვეზიარ, რა თქმა უნდა, მამამ შეამჩნია ეს ყველაფერი, დედამასაც ძალიან ხელი შემიწყვეს და არც უფიქრიათ რომ რაღაცა მე და დაეძალებინათ უბრალოდ რომ ის ხო რაღაცა სხვა პროფესია მქონოდა და პრინციპში თავისუფალი არჩევანი საშუალება მომწეს, მაგრამ გავაკეთებ იმას, ნუ ხასა გაუსმევ იმას, რომ მე ვსწავლე ნიჭერთა აწრეში კონსერვატორიაში ფორტეპიანოს განხრით, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ამაზე ალბათ მე კიდე თუ გვექნება და ცალკე ვისაუბრებ, ძალიან ადრე ასაკში შევქმნილი და გავფედნიერდი, ნუ ვერ მოვასწარია. ანუ ოჯახმა წაიყო თავისი დრო და ხო, თუმცა ოჯახს არაფერი არ დავშვა პირიქით და დღემდეც თუ რამეს ვაკეთებ, მე ისეთ ოჯახში შევედი და ნუ უფრო საერთ ისეთი მეორე ნახევარი. ხო, შეხოთ ეს ამაზე სულ არის ლაპარაკი. მახლა მოვიკითხოთ მახაზე, რომელიც მე ძალიან მიყვარს, ძალიან დიდ პატივს ვცემ და აი ბავშვს ბევრგან წავს, არც მიკითხავს შეხოთ ისინი კარგად გიცნობენ, არ გიცნობენ. აი სულ ამბობენ, რომ ხეცი ანჯელინა ჯოლი და ბრედ პიტი, თუ აი მახოს და ლიკას სიყვარული, აი სულ, იმიტომ რომ ძალიან გიყვართ ერთმანეთი, ძალიან უბრალოდ ერთმანეთს გვერდში და ეს ჩანს. ხო, ნუ ახლა ისიც ჩანს, რომ ჩვენ უკვე აი დეკემბერში 27 წელი შეგვისრულდება. კი ბატონო. ასე რომ ხო, ძალიან ყველა მიწყობს ერთი სიტყვა. ხოთეშეს კარანტინში ძალიან მეცინებოდა ხოლმე რაღაცა. აი მახოს თხოვე რაღაცა. რა რა ქვია იმას, სატრენაჟორო, ველოსიპედი თუ როგორც არის. ბოლო-ბოლო შევიძინე. შე არის. ანუ ეს პუნქტი. არის, ოღონდ აივანზე დგას. აივანზე დგას. თავი არის. კი ბატონო. ვიკა, ეს არის ძალიან კარგი და შეხათაშორის. აი ესეც რაღაცნაირად ხო, მე არ მიყვარს ესეთი ზედაპირული სიყვითლე, ყოველთვის გავურბი ვარ და არც მაქვს ეს ფორმატი, პირიქით უყვები ისეთ ეპიზოდებზე, რომელიც ადამიანებს აინტერესებს და მოდი რადგან ახსენე ეს, რომ აი ესეთ ოჯახში მოხდირ, სადაც ეს ხელშეწყობას და პირიქით ყველანაირად, ყველა პირობა არის შე ნიდო შენ საქმე და პროფესია გქონდეს. აი თავად გითხარი, თან რაღაც ხო იცი, სულ არის ხოლმე ლაპარაკი, რომ აი 21 საუკუნეში რაღაცა იოლად ინგრევა ოჯახები რა. ანუ თქვენ შემთხვევაში სიყვარულის გარდა აი რამ განაპირობა ის, რომ აი ესე ძლიერად ერთ მუშტად და ერთ გუნად მოდიხართ, ეს მათ ვინც ფიქრობს, რომ შეუძლებელია ადამიანების ერთგულება იყოს მრავალწლიანი. ხო, იცი რა არის, მე არ ვეთანხმები, რომ რაღაცა კრიზისია 3 წელი, 5 წელი თუ რაღაცა, ნუ რა. არ ვიცი, ნუ აი მე ეს ხდება, მე ეს. ხო, ჩვენ შემთხვევაში საბედნიეროდ ეს არ ყოფილა და ეხლა მით უმეტეს აღარ იქნება, რაღადროსია და შევაბერდით ერთმანეთს, მაგრამ კითხვაზე გავცემ პასუხს. ჩვენ თავიდანვე იმდენად ერთად მოვდივართ, იმდენად ერთად გავიზარდეთ, გარდა იმისა, რომ სიყვარული, რა თქმა უნდა, სიყვარულია პირველ რიგში და მეორე ყველაფერი დანარჩენი, მაგრამ ურთიერთგაგება, ურთიერთპატივისცემა, დათმობა, ხო, ეხლა ვიღაც დღეს შეიძლება მე ვარ ცუდხასიაძე და რაღაცა მომენტში არ ვარ ჩემჭკუაზე, ხო, შეიძლება რომ დამითმოდა რაღაცა, ასე ჟარგონულად ვთქვათ, გაატარო, ხო? ვინთქობს პირველი? ეს მაინტერესებს. ნახო. კომპრომისები მახოსია. კომპრომისები მახოსია. ამიტომ ურთიერთგაგება პატივისცემა, გარდა იმისა, რომ ხარ ცოლკმარი წლებთან ერთად მოდის ის, რომ ხარ ძალიან კარგი, მე პირველ რიგში ხარ ძალიან მაგარი მეგობრები ხარ. უგებ ერთმანეთს ყველანაირად. რა ვიცი, აი მე მგონია კიდევ ერთი რამ იუმორი, რომელიც ერთსაც და მეორესაც გავს უხვად. ანუ ესეც მნიშვნელოვანი ფაქტორია, მით უმეტეს თუ ხარ გასაგები, რომ კამათი ყველგან არის კი არა. არა, რა თქმა უნდა, ხარ მე რო ვთქვა, რომ ხა 27 წელია ჩვენ ცოლკმარი ვართ, ხაცა ვარდისფერი საფალი შემოძი. არა, როგორ არა, დაგვიხოცრია კიდევაც ერთმანეთი, ასე რომ ხარ. მე მგონი კარგი არის დახოცვა ისეთი. აუცილებლად კარგია, მაგრამ ნუ რაღაც ხო. ხო, მაგრამ არასდროს არ ყოფილა ის, რომ რაღაცა იღამე არ მოვალ სახში და დღეს არ გავათენებ, იმიტომ რომ გავი არა, ნუ ეს არ ამას რო ვიფიქრებ, უკვე აქ უნდა დაამთავრო ეს, არც მე აი სულა ეს დღესაც ვკითხულობდი ბოდიში რო გაწყვეტინებ, გვაქვს რომ მოვასწრებთ ბევრ რაღაცას საუბარს, ამიტომ უნდა მოვიყვანოს. აი რაღაც სიახლეებს რო ვეცნობი და ხო აქედან ხო ესე ჩანს, რომ აი ანჯელინა ჯოლი, ბრედ პიტი, ახლა მეორედ ვახსენებ და რატო, ანუ მინიმუმ მახსოვს, რომ პირველი ლოკდაუნიდან სულ ყოველ დღე და სულ ამბავია, რომ ის არ ანახებს შვილებს, ეს გაღიზიანებულია, იქ აღმოჩნდა რომ ხოცავენ ხო, ვინ ვაქვს საერთო რაღაც, ანუ ბიზნესი და იქ კაც მიდის წილების გადანაწილება, აქედან ჩართული ფსიქოლოგები, იქიდან იურისტები და სულ ამბობ, რომ თუ გონიათ რომ ბატონო საქართველოსში არის ეს რაღაცა გამიშვი და მიჭერათ როგორც არის, ანუ არის ეს რა თქმა უნდა, მაგრამ მე მგონია რომ აი ეს რასაც გავუსვი ხაზი განსაზღვრავს ძალიან ბევრ ამის წონის ყოველ შემთხვევაში. იუმორი, რომელიც მე არა, იუმორი აუცილებელია, ამის გარეში არ შეიძლება. ერთსაც და მეორესაც გაქვთ უხვად და ჭარბად და ეს ძალიან კარგია. ძალიან კარგად უგებთ ერთმანეთს და შეხოთეშორს აი პირველ მარტის პერიოდი იყო, ჩაკეტილები რო ვიყავით სახში და ხო გესმოდას რომ დაინგრა ოჯახი, რაღაცა შეიტანეს განქორწინება და ხო, მაგრამ უძლებენ ერთმანეთს. ჩვენ მე მგონი უფრო დავახლოდეთ, იცი ისევ ერთობოდი. იცი რატო ორივე გაქვთ ისეთი შეხარჩენ ბატონი, როგორც ამბობენ, პროფესია და საქმიანობა, რომ რაღაცა აბშე
შემთხვევაში თქვენ გამოგიჭდათ ახალი კალაპოტი მეტი დროეთ. ჩვენ პრინციპში სუერთად საქმეში სუერთად მოვიდართ, ანუ ჩვენ სასალკე არ ყოფილოთ არასოდეს. რაღაცა გარკვეული პერიოდი იყო, როდესაც პირველად წავიდა მახო, ანუ მახომ დატოვა პირველად საქმე, ანუ როდესაც ემიგრაციაში წავედით, ბევრი წელი ვიყავ იქ და აღარ დავა კონკრეტე 20 წელი, აი ეს პერიოდი იყო, როდესაც მახო წავიდა ჩემამდე და სულ რამოდენიმე თვეში უკვე წამიყვანა. მე აი ეს პერიოდი იყო 27 წლის მანძილზე, რაც ჩვენ ნუ ასე გავსვი იმას, რომ ხეთ საქმიანობის დროს კიდე სხვა, მაგრამ ერთმანეთისთვის მეტი დრო გამოგიჭდათ, იგივე როგორც ფორმის პირველში. ეხლა ერთმანეთისთვის მართლა მეტი დრო გამოგიჭდათ და ისე კარგი იყო და ისე გავერთეთ და ნუ მშვენიერი, მაგრამ ნუ აღარ გვინდა ეს, რა თქმა უნდა, ქურჩენია საქმე გქონდეს, ვიმუშაოთ და საქმე არ ვიჭდეთ. ისედაც კარგად ვიქნებით კაცო. კი ბატონო, მინიმუმ მის პირობას აძლევთ ყოველას, ხო, ნუ გადაწყვეტილებები უნდა მიიღოს. ლიკა, სულ მაინტერესებს ხომ აიცი როგორი დეტალები ხეთ რაღაც ეგრო იყოფა რაღაცა ფუნქციები? რაღაცთან მე უყურებ ამ შემთხვევაში მოზარდ შვილზე მაქვს აქცენტი, ნუ რომლის ვიდეოებიც ძალიან მომწონს და იცი ძალიან კარგად ქიშდები, სასწაული ბიჭია და აი რაღაცა ფუნქციები რომ ნაწილდება ხოლმე, ხო იცი, აი არის ოჯახები, სადაც მაგალითად როელოდები, რომ ესეთი შეფი ოჯახში დამზარეული არის ქალი, აღმოჩნდება რომ პირიქით არის და ამ შემთხვევაში თქვენთან აი საოჯახო საქმეები, ესე დავარქოთ. საოჯახო საქმეების ფუნქცია, რა თქმა უნდა, მე მაქვს, რა თქმა უნდა, განაწილებული. თან იქიდან გამომდინარე, რომ ეხა ძირითადად რო სუფრო სახში ვატარებ, იმიტომ რომ გამომდინარე დღევანდელი მდგომარეობიდან სახში ვარ, ასე მოიტანა სიტუაცია. მახო მუშაობს, რა თქმა უნდა, საღამო შემოდის. Ну, მოკლედ, ბევრი რა ვილაპარაკოთ, ოჯახური საქმეები აღებული მაქვს, ანუ შვილ თან. ანუ პრემიერი ოჯახში ხარ შე? პრემიერი გაჩნია რა მხრი. Ара, თავი მაინც კაცი არის, მაგრამ კი, რა თქმა უნდა, ეს საოჯახო და ბავშვის აღზრდა. მენეჯმენტი დრო განაწილება. არის, კი. Ну, ერთადაც ანდროსან დროს მეც ვატარებ, მე და ჩემზე და. უკვე პროფესიული მიმართულებით, აი როდის გაჩნდა და საიდან მოვიდა ეს იდეა, იმიტომ რომ ყოველ შემთხვევაში ხმის მიხედვით ასე მაგთან მახსოვრებული, რომ აი ხო იცი რაღაც რო არ ელოდები, ანუ შედარებით ასაკით პატარა შეასრულე ის, რაც ესეთი იყო დღესაც აი ემოციებს მგრის რეკლამის მერე მიპასუხოთ, თუ შეიძლება მოვიშოროთ სავალდებულო რეკლამა და დაგიბრუნდებით როგორც FM-ზე, ასევე რა თქმა უნდა სოციალურ ქსელში, სადაც გვიყურებთ ლაივ ვიდეოს საშუალებით, თუ ჯერ არ მოგიწონებია ჩვენი გვერდი რადიო Georgian Times-ი, GT რადიო, ასე გვიყავით Facebook-ზე, ასე რომ დროებით შეხვდებით ერთმანეთს რამდენიმე წუთში. დილის რადიო შოუ ნიკუშა კაციასთან ერთად. Я вам შეძავს კიდევ ერთხელ მსმენელს, მაყურებელს, ვინც გვისმენს, ვინც გვიყურებს და ვინც ელოდება სიახლეებს დღევანდელი დილის რადიო შოუს სტუმრისგან, ლიკა დოლიძესთან ვაგზელებს საუბარს და მივადაკი იმ ეტაპს, როცა ესეთი ხო იცი, ყოველას აქვს ცხოვრებაში, ამ შემთხვევაში სახელმწიფო სფეროში მოღვაწე ადამიანებს გაქვთ ყოველას რაღაცა ისეთი ერთი აკორდი, რომელიც მთელი ცხოვრება სადაც არ უნდა წახვიდე, რაც არ უნდა გააკეთო, იმაზე კარგი, იმაზეც არ აქვს, ანუ ის ყოველთვის ახსოვთ. ასეთი ერთ-ერთი არის ეს, ასეთი შესრულება მზეოთი ბათვისა, რომელიც ну а ესე ყოველს ახსოვს და თან რაღაცა ის პერიოდი იყო რა რაღაცა აი გარდამავალი საბჭოთა კავშირის გავლენები ის ეს ხო აი რაღაცა ეს პერიოდი იყო და აი ესე ყოველ შემთხვევაში ესე გავიხსენე იმიტომ მე იყო რაღაც ცოტა ხანი ეპოქა სადაც ბევრი კლიპი ბევრი სიმღერა წამოვიდა და ეს იყო აი პირველი საწყისი ფაზა იმ მოკოკილი შოუ ბიზნესის, რომელსაც იმ დროს ძალიან ბევრი ეთქვა. აი, როგორ გაჩნდა საერთოდ იდეაც, რანაირად მოხდა ასე, რომ აი, ხო იცი, ეს ყოველს არა აქვს ეს. ამ საჭირო დროს საჭირო ადგილას თუ რანაირად? ალბათ საჭირო დროს საჭირო ადგილას, ეს გამოთქმას, გამონათქვამი ძალიან მიყვარს, მაგრამ ვიტყვი აუცილებლად და დავა კონკრეტებს საიდან. მე ვახსენე ლახტი, სადაც ვქრობდი ანსამბლ ლახტში, იქ იყო 12 ბიჭი და ერთი გოგო ვიყავი მე. ამ ანსამბლში დრამზე უკრავდა ზურა ზაქარიაშვილი. ეს არის ზეოთი ბათვისას ავტორის მიხეილ ზაქარიაშვილის ძმა. და მიშამ გამიცნო ამ პერიოდში. Ну, მე რა თქმა უნდა, მაშინ პატარა ბავშვი ვიყავი და ჩვენ არ გქონდა ეხა ისეთი ურთიერთობა და ისეთი მეგობრობა, მაგრამ რაღაცა გარკვეული პერიოდის შემდეგ პირველი ჩანაწერი, როდესაც გაკეთე ამ სიმღერის ვიყავი, არ მახსოვს 11 წლის, არ მახსოვს 12 წლის. მაგრამ რაღაც პრობლემი მქონდა, გლანდების ოპერაცია მქონდა გასაკეთებელი, ერთის თუ პირველი ჩანაწერი არ მოგვეწონა და შემდეგ თავიდან 2 წლის შემდეგ, როდესაც უკვე 13 წლის ვიყავი, ჩავწერეთ ეს სიმღერა თავიდან, გააკეთა ავთოშარაშენიც, გააკეთა, მაშინ ციცაკა ახსოვს ალბათ, ეხლა ვინც მისმენს, არანჟირება და ნუ ჩვენი ვირტუოზი თემურ ყვითელაშვილმა გაალამაზა საოცრად ეს სიმღერა. რაც შეეხება მიშას, პირველ რიგში ძალიან დიდ მადლობას კიდევ ერთხელ მოუხდი მიშას იმისთვის, რომ მანდო ეს სიმღერა
magram vitul imas ro simghera chemtvis ar aris dazeli mi shase simghera konda dazeli rogorc vitsi teatralur institutchi trioshi tsqveroden kvartetchis da memgoni ragas undoda tavidan temur simghera tsiklavs nu erti sitqit ar vitsi rats makhsus es sam simgherasdan dakavshobit es patara istoria mando mere simghera da vimghere albat gavarti tavi radgan amdeni tseli asiat tsira 100 sar sukhlobis momenti imtaro mitsi kargat melaketebdi gadatsemas es sofioshi tsnobil hitebze da ბევრი სიმღერა რომელიც ბევრს გონია ძალიან გავლენიანი არტისტი სულაც არ არის მათთვის დაწერილი, უბრალოდ მათ მიერ შესრულებული ვერსია გახდა ცნობილი. ეს უთქვათ არ არის ჩემთვის დაწერილი, პირადად ჩემთვის არ დაუწერია, რომ აი ლიკა დოლიძემ უნდა იმღეროს, უბრალოდ ეს გახდა ძალიან ცნობილი, კი ბატონო. ძალიან ცნობილი და ძალიან დიდი როლი ითამაშა ჩემს ეს მუსიკალურ. ეხლა უნდა კითხვა იმ სცენის მიღმა, კულისებს მიღმა რაც ხდება ხოლმე, ბევრი მომღერალი ვიცი, რომელსაც აი აქვს რაღაცა პერიოდი, როცა ხო ეს სულ ერთსა და იმავე სიტყვაზე რომ შესრულა და იმ დროს მინიმუმად 10 წელი ნომერ პირველი მოთხოვნადი და სადაც გთხოვდნენ რომ აი გთხოვი გვიმღერე აი დემდესია ჩემ შემთხვევაში ხო აი როგორი არ ქონია ის მომენტი რომ აი ოღონდ ეხა ეს გთხოვთ რაღაცა სხვა საშუალებას მომეცით რა კარგი გაგებით ვამბობ რა არა მეც კარგი გაგებით ვიტყვი და გავცემ ამას პასუხს აუცილებლად რა თქმა უნდა ყოველთვის ითხოვენ ეს ესე არის როდესაც გიცნობენ ამ სიმღერით გინდა არ გინდა სადაც არ უნდა წახვიდე რაც არ უნდა იმღერო მაინც გთხოვენ რომ აი იქნება ეს სიმღერაც ერთიც ეს სიმღერაც გემღერა აა ვერ ვიტყვი რომ მომბეს და არა არ მომბეს რა იმიტომ რომ ძალიან ჩემია ეს სიმღერა და ძალიან მიყვარს და ყოველთვის სიამოვნებით ვასრულებ თუმცა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ რომ ძალიან ბევრი სიმღერაა ჩემს რეპერტუარში მაგრამ რატომღაც რომელიც შეიძლება რომ მოისმინე ბატონო მაგრამ რატომღაც აი სულ ამ სიმღერას შეიძლება ამან განაპირობოს ის რომ დაიბადოს კიდევ ერთი ახალი ვერსია ამ სიმღერის უკვე იმიტომ რომ ესეთი ეპოქა ხოცი რაღაცა უკვე ცნობილ სტანდარტებად იქცევა მე თვითონ შემსრულებლები თავისსავე სიმღერას განსხვავებულად გვთავაზობენ და ამაზე იცი რა არის ხო ამ იდეა იყო სხვა შორს მე განვახორციელე ეს იდეა რამოდენიმე წლების წინ კოსტა ნონიკოვმა გამიგდა არანჟირება და ნუ აქ ხე ინსტრუმენტი ანუ სოლო გიტარის მაგრამ საქსაფონი უკრავს კარგია ვერ ვიტყვი რომ არ არის კარგი მაგრამ მე მაინც პირველი ვერსია იმის ერთგული ხარ ბოლომდე ისე ერთგული ვარ და ხო ორიგინალი ანუ ორიგინალი რაც არის რაც გაკეთდა თავიდან რა თქმა უნდა ის ბევრად კი ბატონო ლიკა როცა მყავს ხოლმე შოუ ბიზნესის წარმომადგენლები ვისაც სცენასთან მიკროფონთან აუდიტორიასთან შეხება. აი ყოველთვის ვარკვევ ხოლმე მითუმეტეს როცა დავშვათ იქ ემიგრაციის ფაქტორის გასათვალისწინებელია, იმიტომ რომ აუდიტორია ასე დროს იზრდება. მე ხო იცი მიდიხარ, მოდიხარ, გაფრინდები, გამოფრინდები, ხან ერთი პროექტია, ხან მეორე პროექტი და სულ ამბობ ხოლმე რომ აი რაღაცა სხვანაირი ტრადიცია აქვს ზოგადად თვითონ ჩვენს თანამემამულებს, რომლებიც სხვადასხვა ქვეყანაში ცხოვრობენ. აი ამ არასდროს არ რჩებათ არც ერთი ინტერვიუ. არასდროს არავიწყდებათ მათი რაღაცა პრემიერის გაზიარება იქნება. ანუ იმაზე უფრო აქტიურად ვიდრე აი აქ ადგილზე მყოფ ადამიანებს. აი ის დამოკიდებულება, რომელიც აი არ ვიცი, კარნახობს ხოლმე რომ აი რაღაცა ანუ სულ გახსოვს რომ მათთვისაც უნდა იმღერო, მარტო ის კი არა რომ რაღაც უბრალოდ იმღერო და რა თქმა უნდა ყველა მომღერალს სიამოვნებას განიჭებთ. როგორ ფიქრობ, აი შენ შემთხვევაში ამ ჰიტის გარდა რა არის ის განმოპირობელი ფაქტორი, რითაც აი ეს სიყვარული არის ესეთი მტკიცე, მუდმივად უხარიათ შენი დანახვა, მუდმივად მოდიან, მუდმივად გეფერებიან, ეხლა არც ბევრ ქვეყანაში ყოფილი ხარ, ბევრგან შეგისრულებია და ბევრნაირ ადამიანთან ქონია ურთიერთობა. რას მიიჩნევ აი ასეთი დამსახურებული სიყვარულის მთავარ ოქროს გასაღებად? მაგ ვიხარია ესე რომ მეუბნები დამსახურებული სიყვარული, სიყვარულს დამსახურება ჭირდება, არ ვიცი, ვერ გეტყვი რას მივიჩნევ. ხო, ინტერეს ხა იცი თან ქართველებს გვაქვს ეს მომენტი, რომ თუ ცოტა წვირია, ვიცით, კი არა, ხანდახან ცოტა ზედმეტის მაგდის ხოლმე, ხო. ალბათ ჩემიდან გამომდინარე, მეც ან მიყვარს ადამიანებთან ურთიერთობა. ადამიანური ფაქტორი მიყვარს სითბო სიყვარულის გაცემა და ალბათ მიბრუნდება ეს ყველაფერი უკან. რაღაცა განსხვავებული და განსაკუთრებული. ანუ რასაც გასცემ, ამას გძლობენ და კი ბატონო, გულწრფელობის მომენტიც არის. სულ ვარკვევ ხოლმე კიდევ ესეც ისეთი დეტალია, აი რაღაცა ხო იცი, ყველა წუწუნებს, აი არ გვაქვს დრო, სათანადო, ნუ გასაგები ხა რომელი დედა გიპასუხებს რომ შვილისთვის რაც უნდა და ის 100% გააკეთე, იმიტომ რომ სულ ასე ხარ. დედები გინდათ მეტი და მეტი გააკეთო. მაინც ასე დავსვამ კითხვას, ნუ არ ვიცი, მე ვიცი თქვენი ურთიერთობის შესახებ, იმიტომ რომ Facebook-საც მეგობრობთ და სანდროს სასწაული ეპიზოდები და ვიდეოები, რომელიც სულ მაინტერესებს, რა რო გაიზრდება. ერთჩენიერ დღეს რა, ხო, აი მაინტერესებს რას გეტყვის და ნუ რა თქმა უნდა, ხა იუმორით და თვითონაც სანდროს გაერთობა ალბათ უკვე იმ დროს, როცა თავის საქმეც ეკნება. რთულია ეს პროფესია დედისთვის, რომელსაც ნუ აი რაღაც მომენტში კულისებში დგას ემზადება კოსტუმი, თმა, მეიქაპი და ამ დროს ნუ აი იმ მომენტში სასტიკად ენატრება თავისი შვილი. იცი
რა არის ჯერ დავიწყებ იქიდან რომ გიორგი უფროსი ბიჭი ჩვენი უკვე 26 წლის არის და ხანდახან ვეღარც აღვიფავ რომ ის ჩვენი შვილი ამდენად ჩვენ მეგობრული ურთიერთობა გვაქვს და გიორგის შემცანას ანდროზე გადავალ გიორგიზე ვიტყვის გიორგის შემთხვევაში ისე იყო რომ ჩვენ მე 16 წლის ვიყავი როდესაც გიო გამიჩნდა და ამდენად ერთად გავიზარდეთ რო ამდენად მძაფრად არ მქონდა ეს დედობის ინსტინქტი. Ну, როგორ არ მქონდა, თავიდან რომ გაწიცნობიერებული მქონდა, მაგრამ არა იმ დოზით, როგორც ეხლა სანდრო. ხო, თან გიორგი ისეთი გონია, რომ ესეთი იქნება. ხო, გიორგი ნუ თავიდან ხო, დამჯდარი დამხდა. სანდრო ეხლა როდესაც 8 წლის ყავს უკვე და ხა 17 წელია შვილებს შორის. სხვაობა უფრო სხვანაირად, უფრო რო იტყვენ აი მეტად მეტი ემოციით ხარ, უფრო მეტად, მაგრამ ეს იმას არნიშნავს, რომ ის მეტად გიყვარს ვიდრე ხა, რა თქმა უნდა, შვილების გარჩევა როგორ შეიძლება. Რა შეეხება სანდროს, მე მქონია მაგალითად ესეთი მომენტი, რომ მქონდა კონცერტი ქუთაისში. Და იყო ესეთი სცენა. აი ისე მომენატრებია, რომ გიტერია ჩუმად შეთვის. არა, სანდროს, იცი რა, სანდრო არ დამიტოვებია, არასდროს. არა და გიორგიზე კი? გიორგიზე, როდესაც ჩვენ ემიგრაციაში წავედით, არ ქონდა იმის საშუალება იმ წუთას, რომ ბავშვი ჩვენთან ერთად, თუმცა რამოდენიმე პერიოდში რაღაცა 1 წელი არც კი 8 თვე მოუწია გიოს ჩვენს გარეშე ყოფნა და მე სერიოზული დეპრესია და ოღონდ ისეთი დეპრესია დამემართა ამის ფონზე, რომ მე გიორგი დატოვებული მყავდა, რომ მე დამჭირდა ამიტრიპტილინის, ფენაზეპამის, აი ამ წამლებზე ვიყავი, ნუ დამოკიდებულს ვერ ვიყავი, მაგრამ დამჭირდა მიღება იმისთვის, რომ მართლა სერიოზული დეპრესია მქონდა. და სანდროზე საბედნიეროდ უკვე აღარ დაგჭირდა ის, იმიტომ რომ ნუ სანდრო სადაც ვიყავი დაიბადა, იქ გაიზარდა და ნუ მესამე წელია ჩამოვედით აქ, მაგრამ ვამბობდი რომ აი ქუთაისში ქონდა რაღაც კონცერტი, საქველმოქმედო აღარ დავა კონკრეტებ რა კონცერტი იყო და სცენა იყო ესეთი რომ სცენაზე ვიჯექით ყველა მომღერალი, ბევრი მომღერლები იყვნენ ჩვენი ჩემი კოლეგები და ესე სათითაოდ სცენიდან თვითონ სცენაზე ვდგებოდი მღეროდნენ და რაღაცა მომენტში სანამ ჩემი დრო მოვიდო და გავედი ესეთი კულისებში და ამ დროს დედა ჩემი რეკავს და კი არის ნერვიულო ესე მითხრა, მაგრამ ბავშვი 39 აქვს სიცხეო სანდროს. მე დამაკავეს, თორე ტოვებდი და მოვიდოდი. თუმცა დამთავრდა კონცერტი, მე რა თქმა უნდა ქუთაისში არ დავჩი. იმ დღეს მივხედავთ იმსა, რომ ჩემი მეუღლე ამ ქალაქიდან არის და მე იქ სახლიც მაქვს და ამის პრობლემა არისო, რა თქმა უნდა არ დავჩი და დიდი ჩივით გამოვარდი. ამიტომ ეს ახლა მე ამით განსხვავებული გარკვეულად ყველა ნორმალური. ყველა ნორმალური. უბრალოდ ემოციები ხო, იმიტომ რომ ხო, ნუ ემოციები ხო, ზოგი ცოტა მეტად აქვს მოჭარბებული, ცოტა ნაკლებად. ჩემ შემთხვევაში გაორბაგებული. აი, სულ მაინტერესებს კიდევ ხოლმე, როცა ოჯახში არის ესეთი გამოკვეთილი არტისტი, რომელიც სულ სადაც არის, სადაც ბღერის, სულ საზოგადოება და რაღაცა ხო იცი, აი რაღაც დროს ჩნდება, არა, ორივე შვილზე გეკითხები, გიოზაც გეკითხები და სანდროზაც, აი როგორ დავარქვა, რჩევები, შენიშვნები, რომელიც აი მოუციათ შენთვის, რომ დედა იცი რა, აი მე მგონი ეს ჯობია და ეს რაღაცა ასეთი ტიპის კომუნიკაცია ყოფილა. არა, შეხავაში არა, არა არ ყოფილა ესეთი, თუმცა გიოც და სანდროც მიჩოულები არიან ამ ჩემს პროფესიას. გიო პრინციპში ძალიან პატარა იყო, 40 დღის იყო პირველად, ეს კალაჩი ბათუმში რო წავიყვანე, კონცერტი მქონდა ძალიან ბევრი წლის წინ, იმ ტურისტებში იყო, ტარდებოდა, ეს მაშინ გახსოვს, საღამოები ტარდებოდა და მე რა თქმა უნდა იმ პერიოდში საკმაოდ კარგად ჩანდი და ნუ ხშირად მეძახდნენ კონცერტებს და გიო პატარა იყო 40 დღის ესე კალოტში და არასდროს არ დამავიწყდება, სადაც გამოვიდოდი სცენა, სადაც იყო ეს ადგილი, გვერდით ამიღეს ნომერი. რა თქმა უნდა, მე მახო და გიო ვიყავით და ჩემი სიმღერის დროს გოგი დოლიძე შემოვიდა, დაიტოვა გიორგი, გავედი მიმღერე და შემოვედი. ხო, ეს პერიოდი კარგად ახსენდება. არა, მიჩეულები არიან ჩემი შვილები, სანდროც პრინციპში უკვე რო ჩავიცმოდა, მივდივა, თად მიდიხარ, მღერი ხარ, მუშაობ, კი, ვეუბნები. ხო, რაღაცა არც საკვედურობენ. არა, არა, არავითარ შემთხვევაში და სანდროს აქვს ძალიან კარგი მომენტი ის, რომ თუ კარგად გამოიყურები, ეს აუცილებლად აღნიშნავს. და ეს ძალიან სასიამოვნო არის, რა თქმა უნდა. ხო, რომ თანამახლებს მოძებას თან არავიწყება და თან ეძებს თავის ფრაზებს და ხო. რა თქმა უნდა, ის მიჩვეულია იცი სიმან, მაგრამ ეხა უკვე იმდენად უკვირს ბავშვს, რომ დღეს დილით რო გამოვდიოდი, გაუკვირდა რატომ იმდენხანია სახში ვიზივარ, გაუკვირდა სანდრო. კარგი, მე ვაჩვენ ნახავს ლაივსაც, რომელსაც უყურებს ახლა ჩვენი მსმენელიც და მაყურებელიც. რაღაცა ესეთი გამოკვეთილად, ასე ვთქვათ, ნუ ამ შემთხვევაში სანდრო ჯერჯერობით აი ახლა რაღაცებს შეცნობის ასაკი აქვს და მე ალბათ კიდევ უფრო მეტად გამოიკვეთება ეს რაღაცა ინტერესები, მაგრამ აი ეს ზოგადად მიიღებული აქვს თუ არა გადაწყვეტილება, ასე ვთქვათ, მომღერლების თუ ზოგადად სახელმწიფო სფეროს წარმომადგენლების შვილებს, ამას ავკითხობ ხოლმე, ვარკვევ დამოკიდებულებას თავად, იმიტომ რომ იცით ეს რამ ხელა შრომა ჭირდება, ხო? ანუ გუშინაც საუბრობდით, გიორგი თორაძე იყო ჩემი სტუმარი, რომ ანუ ერთი სამწუთიანი სიმღერის უკან რეალურად რა შეიძლება ძალიან ბევრი თეთრად გათენებული რამე იყოს, ეს ხშირად არიციან ხოლმე. დავეთანხმო. ამ სირთულის გათვალისწინებით
გაჩვენებით. აი თუნდაც რაღაც ეტაპზე ან გიორგი მას სანდრომ რო ესე გადაწყვიტონ რომ მიუძღვნან თავიანთი თავი აი სიმღერას შოუ ბიზნეს და ამ სფეროს ზოგადად ისურვებდი თუ ნაკლებად? იცი რა, როგორც წესი არ იმეტებათ ხოლმე იმ სიმძიმისთვის, რაც არ ხავს ასეთ სფეროში მუშაობასთან. რა თქმა უნდა, გეთანხმები, მაგრამ მე არ ჩავერევი, რა თქმა უნდა, თავად მათი გადასაწყვეტი არის, რომ რა პროფესიასაც არ ჩიო მოკე არ ჩემი პროფესია, მიუხედავად იმისა, რომ მე შეიძლება სხვა რამე, ანუ სხვა როგორ თქვა, სხვა რამე მინდოდა გიოსთვის, თუმცა მან გადაწყვიტა და მე მის გადაწყვეტილებას პატივი ვეცი. თუმცა მიუხედავად იმისა, რომ პროფესია აქვს, მან აირჩია და ძალიან მოწონდა ის სფერო, რომ ბარმენობა უნდა და ძალიან ამისთვის მან გაიარა სპეციალური სერტიფიკატიც აიღო და ასე რომ ის თავისი პროფესია, ანუ რაც მოწონს მას და რაც უნდა და მისი ინტერესი რაც არის, მისი ინტერესი რაც არის და რაც ანიჭებს სიამოვნებას, მე ყოველთვის მის გადაწყვეტილებას პატივი ვეცი. რაც შეეხება სანდროს, სანდრო არის ფათაშორის ეს ხელოვნებისკენ აქვს ძალიან კარგი მიდრეკილება, ფანტასტიკურად ძერწავს. უბრალოდ ამდენი სიტუაციიდან გამომდინარე არ არის იმის საშუალება და მომენტი რომ ატარო ბავშვი მიიყვანო, იმიტომ რომ სკოლაშიც როგორც წესი სახშიდან და ხო ონლაინ სწავლობენ ბავშვები და ამიტომ თავს ვიკავებ, თუმცა აუცილებლად მივიყვან და აუცილებლად შეუწყობ ხელს. რა შეიძლება სანდროს ამ შეეკითხო რა უნდა აუცილებლად უნდა გამოდეს სტომატოლოგი. ხო მახსოვს ეს ერთ-ერთი. დღემდე სხვა შორს არ შეუცვლია გადაწყვეტილება რამე ცოტა საინტერესო, ხო დავიმახსოვროთ და თუ რაღაც მერე გავახსენებ. ასე რომ ყოველთვის ისე პატივს ვცემ ჩემი შვილების გადაწყვეტილებას. დიკა ვიდრე დავასრულებ საუბარს, აი ბოლო ერთ წუთოვებ ხოლმე ახალგაზრდა მოზარდებისთვის, თინეიჯერებისთვის, ყველასთვის, ვისაც საინტერესოა კონკრეტული პროფესია და რომელი პროფესიის ადამიანიც ყავს იმის გამოცდილებით ეს რჩევებისთვის, მაგრამ მანამდე მინდა ასე დაგისვა კითხვა, რა გაკლია ყველაზე მეტად აი ესე ავიღოთ გლობალურ წრილში შოუ ბიზნესი, რასაც ისურვებდი, რომ არ ვამბობ მე მხოლოდ კორონას პირობებში, არ ანუ ყველა ვამბობთ, რომ მოგწონს ის დასავლური შოუ ბიზნესის კულტურა, რომ რაღაცა სიმღერა, მერე ალბომი, მერე რაღაც ამას შემოსავალიც, ანუ შოუ ბიზნესი, ანუ თან გამიჯნულია, თან ერთად არის, თან ხელოვნებაა, თან სამდენი დანატოვარი რჩება და აგროვებს მილიონობით ნახვას და ის კიდე ცალკე ფულს წერს, ანუ ეს ყველას გვინდა, ასე ვსაუბრობთ ხოლმე, მაგრამ აი მე ვამბობ საკუთარი გამოცდილებიდან ის რასაც მთელი გულით ისურვებდი რომ იყოს ასე კი არა მაგალითად ისე ან დაუშვათ რაღაცას, იმიტომ რომ აი სუ არის დამოკიდებულებები მაგალითად, მე რა თქმა უნდა სახელებს და გვარებს არავის არ ვთქო, მაგრამ აი რომ გჩვევია ეს ხო იცი რაღაცას გააკეთებ, ცოტა გათვლირო თან კომერცია იყოს, თან რაღაცა სიახლე იყოს და უცებ რომ იბულინგდები იქ და რაღაცა ჯგუფების მე ამაზე მაგალითად ვილაპარაკია, კიდევ ყოფილი ასეთი აქცენტი დასმული რომ აი ცოტა დავშორდით ადამიანები ერთმანეთს და რაღაცა კოლეგიალობის მომენტი, სადაც ადამიანებს ერთმანეთს გაუწირავთ. ანუ ამ შემთხვევაში თუნდაც რაღაც აი ტექნიკურ ნაწილში, არ ვიცი, აი როგორც სისტემა შოუ ბიზნესი რომ წარმოვიდგინოთ, როგორც ისურვებდი რომ იყოს ის. იცი რა არის, მე იმდენი წელი დავკარგე. Ну, чуди гагებით არა, კარგი гагებით ვამბობ, იმდენი წელი დავკარგე და მე არ ყოფილვარ საქართველოსში და არ გამიკეთებია ჩემი საქმე. არც არაფერი გამიკეთებია ისეთი რომ აქ თქვათ არ დავიწყებოდი. მე ვახსოვარ ჩემ თაობას, შეიძლება შენ თაობასაც, მაგრამ ახალ თაობას ფაქტიურად არ ახსოვ ხარ. ყველა მხარც ის ეს მსეუთებას. ამიტომ მე იმდენი წელი დავკარგე, რომ რაღაცა მაინც ვისურვებდი, რომ აი ეს რაღაცნაირად დავინაცხავო. ხო, თუმცა ვეღარ ვიტყვი, რომ ხა იმ წლის და იმასაკის ვარ, რა ასაკშიც მე წავედი ემიგრაციაში, მაგრამ ფიქრობ, რომ არ არის არც ახლა გვიან, ყველაფერი შესაძლებელი არის. თუმცა არ ვნანობ, იმიტომ რომ იმ დროს ეს იყო საჭირო და მე საუკეთესო წლები გავატარე. იქ მე ჩემი მეორე ოჯახი რო იყვნენ, მე სადაც ვიყავი და რა ადამიანებთანაც მიწადავდი, ერთობა ის ჩემი მეორე ოჯახი იყო, მაგრამ იმ გაგებით რომ უბრალოდ ეს წლები დაიკარგა საქართველოში ჩემი მოღვაწეობის და რაღაცა პერიოდი ჩამორჩი, აი ამას ვნანობსაც ვერ ვიტყვი. უბრალოდ სასურველი იქნებოდა რომ უცოტა უფრო ხო რაღაცა სხვანაირად. ნუ ხო ნანო მაგერ არა ჩვენი ბრალი არ არის და არა ერთი წელი ესე გავ 2020 ისე გავფრინდა და მიხედავთ იმისა რომ ჩამოვედი იმდენად ნაყოფიერად დავიწყე ბენდი შევიკრიბე საუკეთესო მუსიკოსების ვით მე და სალომე მღერი ვარ სოლისტი კიდე ყავს ანუ მომღერ ანუ ელენე ყავს ძალიან კარგი გოგო რომელიც მღერის ჩვენთან და საოცარი მუსიკოსები დაკომპლექტებული ჩვენი ვერსია ანუ დავიწყეთ მართლა დავიწყეთ წერ ახალი სიმღერები ჩავწერე რუსა მორჩელაძეს რომელიც დამთავრდა და კლიპის გადაღებას გეგმავდი და მოგეხსენება რა სიტუაცია ლილიკონებს ანუ ნაყოფიერად დავიწყე პრინციპში რომ ჩამოვედი მაგრამ ეს ახალი 2020 19-ის მიწურულს და 2020 სანამ შემოვიდა და უკვე ვისაუბრა ჩვენ და ბევრი ანუ გეგმა ქონდა ისეთი სუკესა კი არის ეს რა თქმა უნდა ძალაში რჩება უბრალოდ თავარია რომ გქონდეს მშვიდობა ვიყოთ ჯანმრთელად და ნუ ეხა 20 წელი თუ ვიცადე რა სადღაც 1 წელიც მო
Da, oltuis ese gwerdit midgas, imtor ro me am shemtkhovashi chota vitsi ese. Imtor ro chota vitsi ese ti ragatsa ragatsa is chota sizarmatsetsats ar minda ro davarkva. Aro motivatsia pitski, kho, pitski, ai zustat am sitqas vetsebia. Ai ze pitski da. Shroma, ratkomda, ushromilat araperi ar modis da visats uqurebs, chwe ro zalyan zarmatebulebi arian da eseti tsnobadebi arian es shroma pirvel rikshi da აუცილებლად თავდაბლობა, რაც არ უნდა დიდი და წარმატებული მომღერალი გინდა იყოს სახიობი თუ არა, აქ ნიშნობა რა პროფესიაა, ანუ ხალხთან და უდრავზემოთ არა, ხალხთან. ხო, აუცილებლად თავდაბლობა პირველი არის, რაც უფრო მეტი თავდაბალი ხარ, მეტად უყარხარ ყველას ჩემი არის. ხო, და მეც ესე მგონია, რომ რაც უფრო მეც აკეთებ, ბევრად ისე ერთეულად ყველას მინდა აუცილებლად უფრო წარმატება და თავიანთ ჩანაფიქრის 100%-იანი ასრულება. ხო, ეს ბოლო ნაწილი, იმიტომ რომ აი სულ ფიქრობდი როგორ უნდა დამესრულებინა და იმიტომ რომ რაღაც ახალი შესაძლებლობების, ახალი, ზოგადად ახალი ერა და ეპოქა, მე ვფიქრობ რომ ადამიანებმა კი უნდა იცოდნენ ზუსტად, იმიტომ რომ რაღაცა აქვს საშუალება, რომ ინფორმაციაც მიიღონ, თან გადაამუშავონ და თან გაითვალისწინონ, რომ არ ჩაიქნიონ რაც თავარია ხელი არაფერზე. არა, არავითარ შემთხვევაში არ უნდა დანებდნენ. აუცილებლად მიზანს რომ მიაღწიონ ბოლომდე. ლიკა, ძალიან დიდი მადლობა. ბევრი სექიც გისურვებ, რომელიც, ხო იცი, აი ყოველ ეტაპზე იქნება სავიზიტო ბარათი და კარგია, არიან მომღერლები, ვისაც აქვთ ასეთ სიმღერები, არიან მომღერლები, რომ სიმღერებს უყვართ, მაგრამ ხო იცი, სულ ახსენებენ იმ ერთ მთავარს. არს, ანუ ორივე ვარიანტი ძალიან კარგია, მაგრამ იმიტომ რომ მე კეთილგანწყობილი ვარ, ბევრ ასეთ სავიზიტო ბარათს გისურვებდი. თელი გულით, ოჯახთან ერთად, შვილებთან ერთად და მე მგონია რომ მე რა რომ რაღაცა იქ სადღაც ცოტა რაღაცა და შეჩერებული დროსავით იყო როგორც 2020-ია. მე დაწუნებული რომ წინ გაქვს ბევრი რამ, ბევრ კლიპს გადაიღე, ბევრ სიმღერას ჩაწერ და ბევრ ამბავზე ვისაუბრეთ კიდევ. აუცილებლად და ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის და ყველაფერს აუკეთესოს გისურვებ და კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა პირველ რიგში და რა ვიცი. შვიდობა. ხანდათ თქვენ რა თქმა უნდა ჩვენს მსმენელებსაც, ლიკა დოლიძე, დილის რადიო შოუს სტუმარი. ხვალ ვისაუბრებთ ადამიანთან, რომლის ცხოვრება ძალიან საინტერესოა, აბსოლუტურად სხვა მიმართულებით, თუმცა იქაც იყო მიკროფონი, იქაც იყო რაღაცა პროტესტის ნაწილი, იქაც იყო რამდენიმე თემა, რომელიც საზოგადოებას ესე მოედო. ანა სუბელიანი იქნება დილის რადიო შოუს სტუმარი, რომელიც უკვე თან ჩემი კოლეგაც არის, უმეტესად ტელევიზიაში საკმაოდ რამდენიმე წელია უკვე რაც საქმიანობს და ფიქრობ რომ ბევრი რამ იქნება ესეთი თავარი ანიშნებელი, სადაც უნდა დავდეთ ისეთი თემაც და იქნება ისეთებიც, რომლის შესახებ მეც არ ვიცი და აქ თქვენთან ერთად სტუდიაში გავიგებ. მოკლედ მადლობა ყურადღებისთვის, ბედნიერად შევხვდებით ერთმანეთს ხვალ დილის რვიდან და ისევ გეტყვით ბიომშვიდობისა და ბუნებრივია ყველას ბედნიერ დღესდღეობას. Нахамдис. Дилис радио шоу Никуша Кациястан ერთად.